აჩრ დილი მარად და ყველგან საქართველო მე ვარ შენთანა მე ვარო შენი თანამდევი უკვდავი სული შენთა შვილთ სისხლით გული სრულად გარდამებანა ამ გულში მე მაქვს შენი აწმყო შენი წარსული მეცავ ტანჯულ ვარ ჰე ბეტკრულო შენი სტანჯვითა შენისაც რემლით თვალნი ჩემნი მიტირებია მეც წარტყვევნილ ვარ წარსულთ დღეთა შენთა ნატურითა შენი საწმყოთი სული გული დამწყდულებია წარვლილთა დღეთა შენთა მახსოვს დიდებულება ვიცი რომ იყავერთხელ შენცა მორჭმულ ძლიერი შენცა ქფენია ქვეყნის მადლი თავისუფლება ეხლა აღგვილა ყველა ესე ვითარცა მტვერი და ძესა შენსა დღეს არც კი სწამს შენი აღდგენა განწირულების შთას დგომია მას გულში წყლული მას დახკარგია ტანჯვათ შორის შენ დამირწმენა და დაუგდიხარ ვით ტაძარი გაუქმებული ვიდრე ძე შენი არ გაიკვლევს ზოგად ცხოვრებას და მცნების ნათლით ზიაღზიდუ ლამაღლებული ჭკვით არ გასჭკვიტავს საზოგადო ცხოვრების დენას იმ დრომდე იგი უიმედო შეწუხებული უქმისა დრტვინვით გულის წვითა მწარე ცრემლს დაღურის მაგრამ არ ირწმენს წამებულო შენ სახტგენასა და იგი ცრემლი ურწმენობის ეჭვის და ტანჯვის ხაღადებს მხოლოდ ძისა შენის უძლურებას აქ არ ვის დიდსა თუ პატარასა ქვეყნის ტკივილით არ სტკივა გული დავიწყებია რომ ქვეყნად ცასა ღვთათმა უცია მარტო მამული დავიწყებია რომ დიდი არი ღვთისა წინაშე იგი ცხოვრება რომელიც ქვეყნის წვითა დამწვარი ქვეყანასავე შეეწირება წმიდა იგი ვისაც ღირსა მამულისათვის თავის დადება ნეტა იმ ბაშკაც ნეტა იმ გმირსა ის თავის ხალხში აღარ მოხკუდება მას განაცოცხლებს სიმღერა ხალხთა შორს საუკუნეთ ეტყვის მის სახელს და არაერთხელ ჭაბუკთა ყრმათა ხმლის ტარზეთ ძლიერ საუთრთოლებს ხელს იმ სიმღერას რა ისმენს მხცოვანი ციბერის ჟამსა კვლავ მოიფონებს გმირის სიკვდილის სახელოვანი ახლა ცხოვრებას მას მოანდომებს აკვანზეთ დედა უმღერებს შვილსა ტკბილი სახმითა იმ სიმღერასა და თუ ინატრებს რასმეს მისთვისა ინატრებს გმირის მის დიდებასა და უფრო ხშირად იმღერს ქალწული გმირს მოიგონებს და გამხნევდება ყოველი იმღერს და სხვა მორჭმული გმირი იმღერით დაიბადება მაგრამ ქართველნო სად არის გმირი რომელსაც ვეძებ რომლისთვის ვსტირი იგი აღარ გყავთ მის მოედანი ჯაგით ახვსილა ვერანათქმნილა გმირის დამბადი დიდი საგანი თქვენში სპობილა და წაწმედილა გადასდგომი ხართ თქვენ ქართველობას და გინგრევიათ დიდი მამული რაღა დახბატავს თქვენში დიდ სკრძნობას რითი აღტკინდეს ქველისთვის გული თქვენს გარს მადლითა სავსეს ბუნებას შეუკრებნია ყოველიფერი რომ მისცეს თქვენში ზრდა დიდ ცხოვრებას ხოს იგი ძლიერ და ბედნიერი ვიშ ეს ქვეყანა ხმელეთის თვალი დიდი სამოთხის კუთხე პატარა გედმოდრეკილა ნაღვლით საწყალი რომ მისი ტრფობა თქვენში შემწყდარა რომ დაგიგდიათ უმცეთ უნუგეშ თქვენი სიავით დაწყლულებულა თქვენგან გმობილი უცხოს კალთის ქვეშ ვითა ობოლი შეფარებული ხლუაკაც კი ვრდომილთ შორის ახვთის ნაპერწკალი ზოგჯერ აღკრთების ქვეყნის წარხდომას გული ზოგისა შეებრძვის და არემორჩილების მაგრამ ალალვა შური და მტრობა იმ ზოგთა შორის ცხრმად ჩანერგულა ამაჭირთაგან მათი მხნეობა აღძვრისა უმალგაცუდებულა აგერ ორ სამ კაცს რაღაც უგრძნიათ ქვეყნისა სახსრად ერთად მოდიან ერთი საქმისთვის გაუღვიძნიათ და ერთმანეთს კი არენდობიან ერთმანეთისა მათ სიკეთე შურთ თუმც ერთისათვის თითქო იღვწიან თვით ამხობენ მას რის აღდგენად სურთ თვით შველიან მას რასაც ებრძვიან დედა ღვთისაო ეს ქვეყანა შენი ხვედრია
შენს მეოხებას ნუ მოაკლებ ამ დანჯულს ხალხს. საღმრთოთ მიიღეს სისხლი, რომელ ამ ხალხს უღრია. ჩაგრულთ სასო, მოარიდებ მოწყალე თვალს. რაცა ტანჯულა ეს ქვეყანა ტანჯვათე ყოფა, მოეცი ძალი დავრდომილსა კვლავახტკუმისა, სახელოვანი განუახლე წარსულ დღეთ ყოფა, მამა პაპური სული გული მოჰმადლე შვილსა. ძლიერო ღმერთო, შენთვის ბრძოდნენ ქართულისა ძენი, დასაბამით ვეარიციან რა არს მშვიდობა. იქ მარე საღმრთოდ მათ პატიჟნი და სისხლის წვენი, თუ რამ შეგცოდეს შეისყიდეს ტანჯვით შენდობა. მოჰმადლე ქართველს ქართულის ნდობა და სიყვარული, და აღუდგინე მშვენიერი ესე.